ვინ აირჩევს პრეზიდენტს იმ შემთხვევაში, თუ ქართული ოცნება პარლამენტში საკონსტიტუციო უმრავლესობას მოიპოვებს. საკითხზე მსჯელობა საზოგადოებრივ პოლიტიკურ წრეებში უკვე დაწყებულია. ნაწილი თვლის, რომ პრეზიდენტი ხალხმა უნდა აირჩიოს, ნაწილი კი ქვეყნის პირველი პირის არჩევას პარლამენტს ანთობს. ლედი ოქროპირიცე დეტალებით. Ცვლილება კონსტიტუციაში უნდა შევიდეს ფართო კონსენსუსის საფუძველზე, ამისათვის უნდა ჩამოყალიბდეს შესაბამისი ფორმატი და ყველა ეს საკითხი სწორედ ამ ფორმატში უნდა იყოს განხილული. იგივე რო ავიღო ჩვენ პრეზიდენტის არჩევის საკითხი, მას ვერ განვიხილავ ჩვენ იზოლირებულად სხვა ნორმებისგან. ეს ყველაფერი დაკავშირებულია ზოგადად მართლობის ფორმასთან, რომელსაც გარკვეული მოდიფიკაცია ასევე შეიძლება შეეხოს და ეს შემდეგ. Президенту на იყოს პირდაპირი წესი დარჩეული. ეს უკავშირდება მხოლოდ ერთ რამეს, რომ ბიზნაევაშვილი ცდილობს, როგორც მოიპოვოს პარლამენტში საკონსტიტუციო უმრავლესობა, ისევე ჩაიგდოს ხელში პრეზიდენტის ინსტიტუტი და ეს ჩვენი საზრით არის ხელისუფლების მთლიანი უზურპაცია. დემოკრატიისთვის მიუღებელია, რომ კონსტიტუცია იცვლებოდეს კონკრეტულად ერთი პოლიტიკური ძალის მოსაზრებების მიხედვით. აუცილებლად პრეზიდენტი უნდა აირჩეს პირდაპირი არჩევის წესით და უნდა მოხდეს შეთანხმება და გათვალისწინება, რა თქმა უნდა, ყველა სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებთან და ასევე საზოგადოების ფართო სპექტრთან. დაანონსებულია კონსტიტუციაში რამდენიმე ცვლილების შეტანა, მათ შორის პრეზიდენტის არჩევნების პირდაპირ წესით არჩევნების გაუქმება, ქორწინების საკითხის რეგულაცია, პარლამენტის გადმოტანა. საბოლოო ჯამში საქართველოში რომელიმე პოლიტიკური პარტია იყო აბსოლუტურ უმრავლესობაში, ყველამ კონსტიტუცია თავის თავზე მოირგო და ამის რისკები ყოველთვის დიდია, იმიტომ რომ არასეულ შემაკავებელი გამაწონოსწორებელი ძალა, რომელიც გააჩერებს ამ პროცესებს. არის შესაძლებლობა, რომ ქართულ ოცნებას ჰქონდეს კონსტიტუციური უმრავლესობა, რაც ჩვენი კონსტიტუციური მოწყობის სისტემაში, რა თქმა უნდა, გარკვეულ საფრთხეებს ქმნის ძალაუფლების ზომაზე მეტად კონსოლიდაციის თვალსაზრისით და ძალაუფლების დაბალანსების პრობლემის თვალსაზრისით. Ну, პირველ რიგში აქ ჩნდება საფრთხე იმისა, რომ შესაძლოა კონსტიტუციაში შევიდეს იმგვარი ცვლილებები, რასაც არ საჭიროებს დღეს ჩვენი უზენაესი კანონი. პრეზიდენტი მოუწოდებს ქართულ ოცნებას კონცენტრირდეს მეორე ტურზე და საარჩევნო დაპირებების შესრულებაზე, ისეთი როგორიც არის სოციალური ვალდებულებების შესრულება, დასაქმების საკითხი, ქვეყნის ეკონომიკის გაჯანსაღება, ახალი პროექტების შექმნა. კონცენტრირდნენ პირველ რიგში ხალხზე, რომელზე ზრუნვაცზეც მათ აიღეს პასუხისმგებლობა, ხოლო პრეზიდენტი გააგრძელებს სამი წლის წინ ქვეყნისა და ხალხის წინაშე დადებული ფიცის შესრულებას. ხალხი, რა თქმა უნდა. რატო? იმიტომ რომ ხალხის გადასაწყვეტი არის ამ ქვეყნის პირველი პრეზიდენტი, პირველი პირი ვინ იქნება. როცა პრეზიდენტს ამდენი უფლებები აქვს დაკარგული, მე მგონი არ არის პრობლემა, რომ პარლამენტმა აირჩიოს. მე მგონი, რომ ხალხი უფრო შეძლო. რა ვიცი, აბა. ჩემი აზრი ეგ არის, არ ვიცი, ხდას ვიცი როგორ გითხრა და. მას მგონი აზრიც არ აქვს საერთოდ, რომ ვინ აირჩიოს. პრეზიდენტს ხალხი უნდა აირჩიოს თუ პარლამენტი? ხალხი. რატო?
ტერიტორიის ხალხის არჩევან უნდა. ხალხი უნდა ირჩევდეს, მაგრამ არა, აბა არჩევინებენ ხალხსა. ხალხის გადასაწყვეტი ალბათ ყველაფერი, იმიტომ რომ ამ გაჭირებით ზოს ხალხი ყველაზე გაჭირებული პარლამენტში შედათ, შილო იმისენი დაწნარებული სამსახურებია ყველაფერი და ჩვენ უნდა ვირჩევთ, რომ რაღაცა გულისკივილი მიიტანოს გულამდე. პარლამენტი უნდა ირჩევდეს, პაპა. რატო ფიქრობთ ესე? თუმცა რომ ეგრეა საჭირო. ხალხი რა თქმა უნდა, ხალხი. და როგორია რატო? იმიტომ რომ ხალხის არჩევით ხდება საერთოდ პრეზიდენტის არჩევაც.